ომარ ხაიამი, რობაიები. რობაია პირველი. მეჩეთში რომ ვართ, კვლავ ლოთები განა არა ვართ, განა ალახის იმედების ანაბარა ვართ. აქ ერთ დღეს მოლას სალოცავი ნოხი მოუპარეთ. ისევ მოვედით ახალ ნოხის მოსაპარავად. რობაია ორი. შაბანის თვეში თუ დავრთვრებით, ღმერთს ეწყინება. და ლოთებისთვის მან რეჯების თვეც არ ინება. კარგი ბატონო, რამაზანის თვეში დავრთვრებით, მაგრამ მაშინაც არ დაგვიწყოთ ლანძღვა გინება. რობაია სამი. ვინ გადაურჩა უცოდველი დღეების დენას? ვინც არ შესცოდა, როგორ შესძლო მან თავის რჩენა? მე რომ ცუდ შვრები და შენც ღმერთო, ცუდად რომ იხდი. შედალოცვილო, ღმერთი ხარ თუ კაცი ხარ შენა? რობაია ოთხი. მოთმენა ჩემი ღვინის ნდომით უკვე იძლია. ასეთი ვიყავ, ხასიათი არ შემიცვლია. ვეტრფი იმ წუთებს, როდესაც მწვდე მომაწვდის ღვინოს. მაძალებს, მაგრამ მე დალევა არ შემიძლია. რობაია ხუთი. თავს ვიმტვრევდი, ამოცანა ვერ ამეხსნა ძნელზე ძნელი. სულ ყველაფერს რა სჯობს ქვეყნად? ახალია ის თუ ძველი. ბრძენმა ყურში მითხრა, რადა ხელით გეპყრას ქალის წელი და გაგრძელდეს ერთი ღამე ისე, როგორც ერთი წელი. რობაია ექვსი. ვიღაც ოხერს და მამაძაღლს ხოტბა სანამ უნდა უძნო. ბოზი არ ხარ საჭმელისთვის მიეკედლო ვიღაც უცნობს. იშიმშილე შვილო, მაგრამ მონად არვის არ დაუდგე. სხვისი პურის ჭამას გიჯობს, შენი გულის სისხლი წუწნო. რობაია შვიდი. ღვინოვ, შვების ჩემის წყაროვ, ჩემო გიჟო მეგობარო, ოღონდ შენ გსვა და ვისაც სურს, მთათხოს. ფუ, რა ბილწი ხარო. იმდენი ვსვა უნდა ღვინო, რომ ისიც კი, ვინც მე მყვარობს, მეძახოდეს, ღვინისტიკო, აქეთ საით ყოფილხარო? რობაია რვა. ღვინო მინდა, როცა ჩემს წინ ჯამით ღვინო არის, მე მგონია ჩემი თავი დიდებულთა გვარის. ჯერ მინდა რომ გავეყარო ჩემს რჯულსა და რწმენას, მერე ვაზი სასულთან მსურს დავიწერო ჯვარი. რობაია ცხრა. ო, ვის უნდა, რაში უნდა ყოფნა ამისთანა? ერთი მოდის, მეორისთვის ილესება დანა. ჩვენი ბედი რომ იცოდე, არ შობილო ჯერე, ქვეყანაზე დაბადებას ისურვებდი განა. რობაია 10. მთვრალმა ბულბულმა გვინახულა ბაღჩაში ჩვენა. იხილა ჩვენი სიცილი და კბილების ჩენა. მოვიდა ჩემთან, მიჩურჩულა ყურებში ჩუმად. წარსულ სიცოცხლეს ვერ აღიდგენ, გაიგე შენა. რობაია 11. არხამს გულებში მოწყენის ხემ გაიდგას ფესვი. მოდი, ვიკითხოთ წიგნი გულში სიამის მთესი. ხომ იცი უკვე ჩვენი გზები საით ყოფილა? მაშ რას აყოვნებ? დრო ვატაროთ. ჰა, ღვინო შესვი. რობაია 12. როგორც ჩქარი ნიაღვარი,. როგორც ქარი ველთა, გაქცეულან ჩვენი დღენი, რაღა დაგვრჩა ხელთა. სანამ ვცოცხლობ, არ ვინაღვლი ორთა დღეთა გამო, დღეთა ჯერეთ მოუსვლელთა და წარსულთა დღეთა. რობაია 13. თენდება და მამალიც ყივის როგორც რიგია. რა ატირებს მწუხარე, განა უფრო იგია? ვაი, როგორ გარბიან ჩვენი ყოფნის დღეები. მთელი ღამე წასულა, ჩვენ კი არ გაგვიგია. რობაია 14. ბედი ჭადრაკს თამაშობს, ჩვენ კი ვგავართ პაიკებს. ტყუილს კი არ გეუბნები, მართალს ვამბობ, გაიგე. მთელი ჩვენი ცხოვრება ერთი სათამაშოა. დღე მოვა და აქედან ბუდა ნაბადს აიკრებს. რობაია 15. თენდება ხარაბათიდან მოძმე გვეძახის ასე. აქეთ ლოთებო, ვინც კი ხართ ხელაღებული თავზე. აავსეთ ღვინით ფიალა მანამდე, სანამ ვინმე ხელში ფიალად დაგვიჭერს პირამდე ღვინით სავსეს. რობაია 16. ჰეი, ლამაზო, ლამაზო, ნუ ღარ დამაგდე ხელადა. მე ჩვენე ვარდი და დარდი გულს მომეშვება ხელადა. ერთი ხელადა ამივსე, დავსხდეთ და ერთად დავლიოთ, მანამდის, სანამ მოვკვდებით და თვით გავხდებით ხელადა. რობაია 17. ეცადე არ ვის ესროლო ღვარძლის ლოდი და გუნდა. გული საკუთარ ნაღველში ამოგეგუდოს თუნდა. მუდამ ეცადე სიხარბე რომ დაიოკო შენი. უნდა ჯვარს ეცვა, მაგრამ სხვას ვნება აშორო უნდა. რობაია 18. როცა მოვკვდები, ანდერძს ვწერ, ღვინით დამბანეთ მკვდარი. შენდობაც ღვინით მითხარით, ესეც ანდერძი არი. და თუ მეორედ მოსვლის დღეს ძებნას დამიწყებთ ძმებო, მეძებეთ, სადაც ცაბია ღვინის სარდაფის კარი. რობაია 19. რადგან ხვალის იმედები არ გვაქვს, მხოლოდ დღეს ვართ, ნუ ვიდარდებთ, არ ეგების წუხილი და კვნესა. ჯობს ღვინო ვსვათ მთვარის შუქზე, მთვარევ, რადგან მთვარე კვლავ ამოვა, მაგრამ ჩვენ კი ვერ გვიპოვის ვერსად. რობაია 20. ბედის წერის ქვეშ დავყავი, ქვეყნად დრო და ჟამი. დარდი ვეღარ მოვიცილე, თუნდაც ერთი წამით. აფსუს, აფსუს, ვერ ავხსენი გამოცანა სოფლის. მივდივარ და თან მიმყვება ნაღველი და შხამი. რობაია 21. ხამს მიჯნური იყოს მთვრალი სასმელით და ვნებით. იყოს შმაგი, იყოს ხელი, თუნდ კიცხავდნენ სხვები. როცა არ ვსვამ, მისივდება ნაღველისგან გული. გულს ნაღველი ეშორება, როცა ვსვამ და ვთვრები. რობაია 22. ყურანი ხომ ღვთის წიგნია და მორწმუნე ამ წიგნს შიგადაშიგ თუ კითხულობს, მე ურწმუნო კაცი მის წარწერებს ვეწაფები, როცა ღვინოს ვწრუპავ, ჩამწკრივებულს ღვინის თასის ტუჩის ქვეშ და გასწვრივ. რობაია 23. ბატს შემოსჩივლა ერთხელ თევზმა გვალვაზე მწყრალმა. ამ ჩვენს გუბეში მოიმატოს ნეტავი წყალმა. ბატმა მიუგო. ჩვენ თუ შეგვწევს მანამდე კარგო, ქვეყანა თუნდა წარღვნა მოსპოს, თუნდ ცეცხლის ალმა. რობაია 24. ღვინისა და ქალის ტრფობის ცნებას ვინც კი იცავს, ჯამს ვინც კოცნის და ვინც მხოლოდ ღვინის სახელს ფიცავს. მას არა აქვს არც იმედი და არც დასჯის შიში. გაეთიშა იგი ჰაერს, წყალს, ცეცხლსა და მიწას. რობაია 25. გირჩევ ქვეყნად ძლიერ ცოტა მეგობარი გყავდეს. ნუ თვლი მოძმედ ყოველ გამვლელს, ვინც კი დაგიზავდეს. იქნებ ხალხში ის გფიცავდეს მეგობრობას ნამდვილს, ნამდვილად კი მტერი იყოს, საქმით დუშმანს გავდეს. რობაია 26. იმ სასახლეში, სადაც ბახრამს ეჭირა ჯამი, დღეს ტურფა ჰკივის, ხედავ, როგორ იცვალა ჟამი. იმ ადგილას, სანადირო რომ ჰქონდა ბახრამს, დღეს მიწას დარჩა სანადიმოდ ბახრამის გვამი. რობაია 27. მოვიდა ნამი და ბალახი აცრემლდა ნამით. აბა, უღვინოდეს სიცოცხლე, რად გვინდა წამით? წამოვსხდეთ მოლზე, ღვინო ვსვათ და ვილხინოთ კარგო. სანამ სხვა მოვა და ჩვენს მოლზე მოილხენს ამით. რობაია 28. ვარსკვლავთმრიცხველმა კაცის ბედზე არა რა იცის. ჩალის ფასია, ფასი თვითონ ცისა და მიწის. იხარე, ქვეყნად ორიოდე დღე ცოცხლობ მხოლოდ, ბოლოს და ბოლოს არაფერი არ არის ისიც. რობაია 29. მერგონა ქვეყნად მწუხარება, დარდი და ძრწოლა. მოვა დრო, მოვა სიკვდილი და საფლავში წოლა. ეს ორიოდე დღე რომ ვცოცხლობთ, ვილხინოთ მოლზე. სანამ ჩვენ თვითონ გარდვიქცევით მიწად და მოლად. რობაია 30. მე ღმერთმა შემქმნა, როგორც იმას ჰქონია წესად. უნდა სცოდნოდა მას თავიდან რა თესლის თესა. მე რომ ვცოდავდი, განა ღმერთმა ეს არ იცოდა? მაშ ახლა რატომ მემუქრება? რას აჰგავს ესა? რობაია 31. საცოდავია, ვისაც ტრფობის, ჭირი და სნება არ განუცდია, არ ჰქონია ამის განვნება. ვისაცა ქვეყნად უცხოვრია უსიყვარულოდ, მე ვცხოვრობდიო, მას ამის თქმის არა აქვს ნება. რობაია 32. მოიტა ღვინო, მეფეთ მეფე ღვინოა ჩვენი. აუმღერდეთ ისე, დავითის ქნარს სადარონ სმენით. არც მომავალზე, არც წარსულზე, არც ერთი სიტყვა. ვიმხიარულოთ, მიზანი ხომ ეს არის ჩვენი. რობაია 33. ტურფავ ღვინო მომაწოდე. ორი რამე მინდა მხოლოდ. ღვინო შევსვა და ზედ შენი ტკბილი ბაგე დავაყოლო. ღვინო, ღვინო მომიტანე, რათა თავის შეკავების აღთქმა შენი დალალივით ქარს და ნიავს გავაყოლო. რობაია 34. ცალი ხელით ღვინოს ვიჭერ. ცალით ქალის დალალს. თავს კი მათთან ბაღის მყუდრო ხეივანში ვმალავ. ბედთან საქმე მე არა მაქვს, მე ღვინოს ვსვამ მხოლოდ. მანამ, სანამ ფეხზე ვდგავარ, სანამ მყოფნის ძალა. რობაია 35. იმის ნაცვლად, მცირე სიბრძნე რომ მესწავლა თუნდაც, მომაღორა ბედმა უნდომ და ტყუილის გუდამ. ეხ, წლები, რაც უმიჯნუროდ და უღვინოდ გაქრა. აფსუს, ქვეყნად არსებობად ჩამეთვალო სუნდა. რუბაია 36. სისულელეა ყველა ჯური და ყველა რწმენა. ბევრს კი ამაოდ ეცვითება მუხლი და ენა. აბა, მე გკითხავთ, თქვენ მითხარით. საიქიოში ვინ წარიწმიდა, ან ვის ერგო სამოთხის ლხენა? რუბაია 37. ის, ვისი ნებით ქვეყნად შენი გაჩენა მოხდა, ისე მოგაშთობს, არ სჭირდება ბოდიშის მოხდა. ადექ და ღვინით მოირეცხე ნაღველი გულის. ადექ და გულში ჩაიხუტე გოგონა კოხტა. რუბაია 38. გვსურს თუ არა გვსურს, ერთ დროს ყველა დავხუჭავთ თვალებს. წავალთ ამ სოფლით და წავიღებთ ქვეყნიურ ვალებს. დავლიოთ ერთად მეგობრებო, დავლიოთ ერთად. ამ ქვეყნად გვიან მოვდივართ და მივდივართ მალე. რუბაია 39. ჭეშმარიტება რომ შევიცნოთ, ცოდნა არ გვყოფნის. სისულელეა ფიქრი ამის იმედზე ყოფნის. მოდი ძმობილო, დალიე და დათვერი მაინც. არც ფხიზელს ძალუძს საიდუმლო შეიცნოს სოფლის. რუბაია 40. ომარ, როგორ გეკადრება, ინანებდე ცოდვებს. რას მოიგებ დასჯის შიშით, რომ თრთოდე და ძრწოდე. შენდობა ხომ ქვეყანაზე ცოდვილთათვის არის. შეგინდობენ, შენც ხომ მხოლოდ, შენ ხომ მხოლოდ სცოდე. რუბაია 41. ბევრმა ქვეყნის შესაცნობად გზა ვერ ნახა სწორი. განა ცოტა დაბნეულა, განა ერთი ორი. შენ ხომ იცი, ბოლოს მაინც ცივი მიწა გველის. დანარჩენი ყველაფერი ჭორი არის, ჭორი. რუბაია 42. ერთმა ბრძენმა მომიწამლა ერთხელ ძილი ტკბილი. მითხრა, ძილში ვის უნახავს მისი ვარდიშვილი? რა უნდა ქნა შენ ისეთი, რომ გადორჩე სიკვდილს? შესვი გელის სამარეში სამუდამო ძილი. რუბაია 43. დარდი შხამია, თრიაქი კი ღვინოა მხოლოდ. სვი ეს თრიაქი და შენს დარდებს მოუღე ბოლო. დაჯექ მწვანეზე, თორემ ისიც კაცი ყოფილა. დამიდასტურეთ, ხომ ასია, მიწავ და მოლო. რუბაია 44. ჰე, ნევრუზმა დილას ნამით დაუბანა პირი. დაამშვენა ეს ქვეყანა ტრიალი და მწირი. დაჯექ მოლზე და შენდობით მოიგონე კაცი. გუშინ შენებრ მოქეიფე, დღეს ბალახის ძირი. რუბაია 45. ვარდობის თვეში კარგი სუფრა და ჩრდილში ლხენა, გვერდით კი ტურფა. ო, ამ სიტკბოს ვერ იტყვის ენა. აბა გასინჯე, ჯოჯოხეთი შენ არ შეგაკრთობს და არც სამოთხე მიგიზიდავს, მერწმუნე შენა. რუბაია 46. გვერგო ცხოვრება აბეზარი, მლაშე და ფლიდი. გვაქვს ცრემლის გუბე, ჯეიხუნის წყალივით დიდი. ვარამი ჩვენი ჯოჯოხეთის ცეცხლის მსგავსია. სამოთხეში ვართ, წუთით მაინც თუ დავრჩით მშვიდი. რუბაია 47. ვარდი ამბობდა, ჩემებრ ტურფა და გულის მძვრელი ქვეყნად რა არის, მაგრამ მაინც დაჭკნობას ველი.. ბულბულმა უთხრა: აბა, ერთ წელს ვის უცინია, ისე, რომ შემდეგ არ ეტირა მრავალი წელი. რუბაია 48. ლოთებს ელისო ჯოჯოხეთი გულის მზარავი. მეც საყვედური ბევრი მითხრეს და უფარავი. როგორ? ჯოჯოხეთს ლოთს და მიჯნურს თუ აგზავნიან, მაშ სამოთხეში ვინ ჰყოლიათ? მგონი არავინ. რუბაია 49. მე არ ვიცი რით გავჩნდი. ეს მასალა რისია? ჩემ სიღბალზე მზენათობს თუ ნამდვილად ნისლია. ღვინო, ქალი, ბარბითი, მე ეს ნაღდი მომეცი და თუ გინდა აიღე შენ სამოთხე ნისიად. რუბაია 50. განა მიტომ ვსვავ, რომ ვიგემო სიტკბო და შვება? ან დავივიწყო ჩემი რჯული, დარდი და ვნება. არა, მე მინდა წუთით მაინც ჩემს თავს მოვშორდე. თავდავიწყება მენატრება, თავდავიწყება. რუბაია 51. ეხ ღვინო, ღვინო, სულია და გულია ჩემი. ყოველი რჯული სულ არ ყოფა, რჯულია ჩემი. ბედის პატარძალს ვკითხე, შენი ურთავი რაა? თქვა, მხოლოდ იგი, რომ შენ გახდე სრულიად ჩემი. რუბაია 52. დალიე მეთქი, შავ მიწაში მოგიწევს ძილი. არც მეგობარი, არც მოკეთე, სატრფო თუ შვილი. გეტყვი სიმართლეს, არ დასჭირდეს დავა და ცილი. და მჭკნარი ვარდი ვერ იხილო ხელახლა შლილი. რუბაია 53. რაც არ უნდა აძაგონ, ვამბობ, ღვინო კარგია. ვინც კი ამას უარყოფს, ჭკუა და უკარგია. ზოგჯერ რასაც კრძალავენ, სწორედ იგი გვჭირდება და რასაც არ კრძალავენ, ის არაფრად ვარგია. რუბაია 54. არც სინაგოგა, არც მეჩეთი, არც ეკლესია არ მწამს არც ერთი, მათი გმობა ჩემი წესია. მე არც სამოთხის იმედებით ვყოფილვარ ქვეყნად, არც ჯოჯოხეთის მოლოდინით დამიკვნესია. რუბაია 55. თუკი გული სიყვარულით არ გედაგვის შენ აქ, სულ ერთია, რაც არ უნდა გქონდეს ქვეყნად რწმენა. ვინც მიჯნურთა დავთარშია, არ მოელის იმას არც წარწყმედის განსაცდელი, არც სამოთხის ლხენა. რუბაია 56. მდინარის პირას რომ დამდგარან ტურფა ნაძვები, მათ ნუ აწვები. ფრთხილად, მოლზე როცა დაწვები. იცი თუ არა, რომ ეს ნაძვი ქალის ტანია, რომ ეს ვარდები არის ტურფა ქალის ღაწვები. რუბაია 57. სატრფო, ვისთვისაც დღე და ღამე მიკვნეს ის გული, თვითონ გამხდარა დღეს მკვნესარე და იღბალ კრული. რა ვქნა არ ვიცი, როგორ ვთხოვო მას მომარჩინოს, ვერ უწამლია როცა თვითონ თავისი წყლული. რუბაია 58. თუ მოვკვდებით, სულ ერთია, ბაღდადი თუ ბალახი. ღვინო გინდა თეთრი იყოს, გინდა ფერად თალხი. შესვი ძმაო, არ ვიქნებით ჩვენ ამ ქვეყნად, თორემ სულ იქნება მზე დამთვარე, სულ იბრუნებს ჩარხი. რუბაია 59. ყველა, მოხუცი თუ ჭაბუკი, უკლებლივ ყველა, მიდის იმ ქვეყნად, ზოგი ჩქარა და ზოგი ნელა. ეს ბებერი საწუთრი რომ არავის ინდობს,. მოვალთ და მივალთ, სიკვდილისგან არა გვაქვს შველა. რობაია 60. ო, ეს ჯამი ერთხელ რომ მოწიწებით გამოწვეს, დამსხვრეულია და გზაზე სწორედ ამის გამო ძევს. ფრთხილად, თუ ძმა ხარ. ხედავ, თავის ქალას ჰგავს. ის რომ ერთ დროს კაცი იყო, ამას ესეც ამოწმებს. რობაია 61. მაშინ, როცა ხესავით, მოვითხრებით ძირით, დავიშლები სნეული ათასგვარი ჭირით. ჩემგან სურა გამოწვით და თუ გინდათ აღვდგე, მასში ღვინო ჩაასხით, ჩემზე ნუღარ სტირით. რობაია 62. ის, ვინც იშვა და იგრძნო სოფლის ღელვადუღილი, ხან ერგოლ ხენა, ხან დარდი და გულის წუხილი. ერთხანს ხარობდა, მაგრამ შემდეგ ისე დადუმდა და ისე სძინავს, ვერ აღვიძებს ჭექა-ქუხილი. რობაია 63. ჩემი გაჩენით სარგებელი ღმერთს არ ჰქონია. ჩემმა სიკვდილმაც რამ შემატოს, არა მგონია. მე ძლიერ მიკვირს, ამის პასუხს არავინ მაძლევს. ეს წასვლა-მოსვლა მას რა მიზნით მოუგონია? რობაია 64. კმაყოფილი არა ვარ, ამ განგები თავითა. ჩამოგვართმევს სიცოცხლეს, გვტანჯავს წყლულით მწვავითა. ვერ ვინ ვნახე ამ ქვეყნად, იმ ქვეყნიდან მოსული. ვკითხო, საით წავიდა, ვინც აქედან წავიდა. რობაია 65. ბედმა ბევრი ჩვენისთანა აჭრა როგორც დარგო. თავის ბედზე მწუხარებამ აბა ვის რა არგო? აბა ერთია მივსე და მომაწოდე აქეთ. აბა ერთი ცხელ მეორედ მომაწოდე კარგო. რობაია 66. შესვი, თორემ გაუჩნდება გულს წყლული და კეთრი. რას გიშველის უბედურო შენ ოქრო და თეთრი. შესვი, თორემ სულ ერთია, შენი მტერი დალევს. შესვი, სანამ გაცივდება შენი ცხელი მკერდი. რობაია 67. ბევრი ცოდნა შევიძინე, ბევრი ვტეხე ღამე. ბევრი სიბრძნე შევიცანი, ძლიერ ბევრი და მე მოვიპოვე ამის გამო იმოდენა ცოდნა, რომ მივუხვდი ქვეყანაზე არ მცოდნია რამე. რობაია 68. ძმებო, მუდამ, როცა გექნეთ ერთად შეყრის დღენი, იქე-იფეთ და ეს საქმე ვაჟკაცური ჰქენით. როცა ღვინოს ერთად სვამდეთ, მოგვიგონეთ ჩვენცა, მოგვიგონეთ და დალიეთ შესანდობი ჩვენი. რობაია 69. რაც ამ ქვეყნად კი გვებადა, თვალით მიგვეფარა. რაც არ გვქონდა, იგი ხომ სულ არ არის და არა. ცხოვრებაზე ნუ იდარდებ, დარდად არ ღირს იგი. მხნედ იყავი, სულ ერთია, რაც გაქვს, ისიც კმარა. რობაია 70. შეხეთ, მკვდრები რომ გამხდარან, დღეს მიწა და მტვერი. შეუცვლიათ ხასიათი, შეუცვლიათ ფერი. ვაი, ვაი, რა ღვინოს ეს, იმისთანა რომ დღეს ყველაფერი დაივიწყეს, თითქმის ყველაფერი. რობაია 71. კაცის წამებსა მის შეძლებას აღმატებულა, ღმერთმა თავიდან ის სიკვდილით ავალდებულა. ნეტავი იმას, ვისაც ქვეყნად არ უცხოვრია. ნეტავი იმას, ვინც სულაც არ დაბადებულა. რობაია 72.. ვარდობის თვე დგას, ღვინოც ვარდის ფერად ნაფერი. ჩანგი და ნარი დაუკარი, სვიდა დათვერი. მე ღვინო მინდა, შენ თუ ღვინო არ გსიამოვნებს, მე რას მაძაგებ, შხამი შენს პირს, მიწა და მტვერი. რობაია 73. დალიე ღვინო, თუ გსურს იყო უკვდავი მარად. თუ გსურს მოხუცი გადაიქცე ჭაბუკის დარად. შესვი და გულღვიძლს მწუხარების ცეცხლი ნუ გიწვავს. მის დასაქრობად ღვინის ერთი ფიალა კმარა. რობაია 74. გატეხე მარხვა, შიში ნუ გაქვს, გაბედე, ხქენი. აჭამე მშიერს, ამას ითხოვს კაცური ზნენი. ნუ შეურაცხყოფ კაც გულმართალს საქმით და ენით. განკითხვის დღეს კი მე ვიქნები თავდები შენი. რობაია 75. რამდენ ხანს გაძლევ შენ? 1000 წელი თუ 100? სულ ერთი არის, ამას მაინც ერთი აქვს ფასი. გინდ მეფე იყავ, გინდ იყავი გლახაკი ბაზრის. შესაცოდავო, მაინც წახვალ, არა აქვს აზრი. რობაია 76. თუ დალევ ღვინოს, ეცადე სვა გონიერ კაცთან, ან მასთან, ვისთან გაქვს ტრფიალის ვნება და განცდა. ძლიერ ბევრს ნუ სვამ, ნუ დათვრები ძალიან ხშირად. ბედს დაუმადლე, თუ ხალხისგან გაკილვა აგცდა. რობაია 77. ცისკრის ნიავმა დაუხია სიბნელეს კალთა. აბა, წამოდექ და დალიე შავთვალა ქალთან. დალიე ძმაო, ბევრჯერ მოვა ქვეყნად ცისკარი, მაგრამ ჩვენ თვითონ არ გვექნება სინათლე თვალთა. რობაია 78. ომარ ხაიამ ბედს არა აქვს კდემა და რიდი. შენი დათრგუნვა მისთვის საქმე არაა დიდი. სვი ბროლის ჭიქით მანამ, სანამ ბროლს სიცოცხლისას სიკვდილის ხელით არ დაგიმსხვრევს განგება ფლიდი. რობაია 79. რობაია 79. მიწის გულიდან ცის თაღამდე როგორც მისანი, ქვეყნის შეცნობას შევდგომოდი, მქონდა მიზანი. მე შევიცანი საიდუმლო ცისა და ქვეყნის, მაგრამ სიკვდილის საიდუმლო ვერ შევიცანი. რობაია 80. შესვი, ბედს ნუ ენდობი. ან იმისი გჯერა კი? შესვი, თორემ სიკვდილის ქარიშხალი ვერაგი ცდილობს, როგორც დაფხრიწა მან პერანგი ვარდისა, ისე შემოგვაფხრიწოს ჩვენც სიცოცხლის პერანგი. რობაია 81. გულს ნურას დროს მიაკარებ, ვარამსა და სევდას. ღვინოსვი და სევდა მაშინ რაღაც გაგიბედავს. ვაზის ასულს მოუჯექი, ინეტარე მასთან. აკრძალული ასული სჯობს შემოძლეულ დედას. რობაია 82. კაცს იმორჩილებს ღვინის გემო, სიტკბო და ყანდი. ღვინის დალევით იფუშება ყოველი ფანდი. ღვინო რომ ეშმაკს დაელია, მგონი მისთვისაც ფეხად გაეყარა მორჩილების ხუნდი და ბანდი. რობაია 83. ზეზე წამოდექ, გვստუმრებია ნათელი დილის. ბროლის ფიალა შენც აივსე ლალისფერ ღვინით. სიკვდილის შემდეგ ვერ იპოვი შენ ამ სიხარულს. რასაც განიჭებს უბადრუკი ცხოვრების ლხინი. რობაია 84. საქმეს ვაებით, ვერას შველის ჭირის მნახველი. ვინც ჯაფას გასწევს, გონიერის მას აქვს სახელი. იცხოვრე ლაღად, გულს ნურას დროს ნუ შეიჭირვებ, ოხურა წუწუნით არ მცირდება დიდი ნაღველი. რუბაია 85. ორი დღეა ერთურთისთვის არ მოგვიკრავს თვალი. ჩემო კარგო, ჩვენ ხომ ღვინით უნდა ვიყოთ მთვრალი. დილა მოდის, ღვინით შევხვდეთ, დილა ბევრჯერ მოვა, მაგრამ ქვეყნად არ იქნება ჩვენი ყოფნის კვალი. რუბაია 86. თენდება უკვე, ღვინოს ვითხოვ, ბროლებს და ლალებს. სულელი არის, ვინც სახელზე სწუხს და ვალალებს. ამ ქვეყნად ძმებო, ძალიან ბევრს ნუ მოვისურვებთ. მოდი, დავჯერდეთ ღვინოს, ჩანგს და ქალის დალალებს. რუბაია 87. ჩვენ ხანის გვირგვინს და ქეის თაჯს ღვინოზე ვყიდით. სამეფო სკიპტრა ჩვენთვის ნივთი არ არის დიდი. ჩვენ ერთი ჯამი ღვინო გვინდა იმაზე უფრო, ვიდრე ლოცვები ღვთის წინაშე ვედრება ფლიდი. რუბაია 88. ბედის ბადეში ვართ გაბმული, მწერივით ვკვდებით. ო ჩვენი გული ითანგება ჭირით და სნებით. ვაიმე, ვაი, ჩვენი ნებით აქ არ მოვსულვართ და არც აქედან არ მივდივართ ჩვენ ჩვენი ვნებით. რუბაია 89. რომ მქონდეს ძალა ღვთის და არა ადამიანის ძისა, მე ზეცის ჩარხებს დავამხობდი, დავცემდი ძირსა და სხვას შევქმნიდი, რომ ხალხს ეგრძნო თავისუფლება, რომ ქვეყნად ბოლო მოღებოდა ვარამს და ჭირსა. რუბაია 90. როცა სიკვდილი მოვა და მე მომიგრეხს კისერს, ერთი სურვილი შემისრულეთ, დარდებს ნუ ისევთ. ჩემი მიწიდან ღვინის დოქი გამოწვით და შიგ ღვინო ჩამისხით. გავცოცხლდები, მე ისევ მყისვე. რუბაია 91. ზამთარს ზაფხული ცვლის და თუმცა საწუთრო ნინვლობს, სიცოცხლის ჩვენის დღე ილევა, მზე ჩვენი კნინობს. დალიე ღვინო და კაეშნით ნუ ილევ დღეებს. ყველა წუხილის წამალია მერწმუნე ღვინო. რუბაია 92. არ გინდა სულო, სულ ამ სოფლის ჭირზე ვალალი. ნურც წინაპართა ვარამსებრ გულით ალალი. დალიე ღვინო, თორემ ხედავ, დღეები ჩვენი ისე მიჰყვება ნიავს, როგორც ქალის დალალი. რუბაია 93. არ დავაკარებ შვების ღვინოს ტუჩს ერთი წამით, თუ არ დავცალე მანამ ტოლჩა ახსავს ეშ ხამით. სხვის მარილს ისე არ დავაწობ პურს, ეს იცოდე, თუ საკუთარი გულის მწვადის არ გავძეხ ჭამით. რუბაია 94. ნუ ჩამოგტირის სულ ცხვირპირი, მუდამ ნუკნესი. რას იზამ, სოფელ სამისთანა ჰქონია წესი. ჩემს და შენ საქმეს არც მე და შენ გვკითხავენ ძმაო. რაც გვაწერია შუბლზე, უნდა გარდაგვხვდეს. გესმის? რუბაია 95. აი ეს მიწა, ცხოველები ზედ რომ მიდიან, ქალის ზილფია. ეს აგური აქ რომ გიდვია, ქალწულის ლოყა დაბაგია, კაცის თავია. დიდი ვეზირის მკლავია და მეფის თითია. რუბაია 96. ერთ ჩემს ნაცნობ მედოქესთან ვიყავ გუშინ დილას. ჯერ ერთ მიწა მოთხარა და მერე ფეხით ზილა. მას ფეხქვეშა უყვირდა მიწა. ჰეი ძმაო, მე შენსავით კაცი ვიყავ ერთ დროს, ცოტა ფრთხილად. რუბაია 97.. ეს დოქი ალბათ სიყვარულით დამწვარა ერთ დროს. ეს თავი ალბათ მას საყვარლის გულმკერდზე ედო. ეს ხელი ალბათ მას მიჯნურის წელზე ეხვია. ვაიმე, ასეთ ბედის წერას ვით უნდა ენდო. რობაია 98. მათ, ვითომ სოფლის რომ შეიცნეს, ავი და კარგი, ცოდნის ჩირაღდნით გაგვიშუქეს ყოველი დარგი. ვერა და ვერა, ვერ მიაგნეს ჭეშმარიტებას, ზღაპრები ბუქეს და იმ ქვეყნის წაიღეს ბარგი. რობაია 99. სანამდის ბოღმა მოგახრჩობდეს, იყავი მარდი. მოატანინე ძეგლი ღვინო, ფერად ვითვარდი. ოქ რო არა ხარ ჯიგარო შენ, დაგმარხონ ჯერე და ამოგთხარონ მერე. შესვი, მოიკალ დარდი. რობაია 100. სულ გამიხუნდა სიჭაბუკის ხას-ხასა წიგნი. ისე გამიხმა ყრმობის ბაღი, ვერ გიშვებ შიგნით. გაფრინდა, გულში სიხარულის ჩიტი რომ მეჯდა, საიდან მოდის, ან სად მიდის, ვინ მეტყვის იგი..